სისხლის სამართლის სფეროში საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ მიმართეთ სასამართლოს ხდება ექსტრადირების პროცესი, ექსტრადირების საკითხის დასაშვებობის საკითხის შესწავლა სასამართლოს მიერ. ეს განხილვები წარიმართება შეჯიბრებითობის და თანასწორობის პრინციპების გათვალისწინებით. ჩვენ წარვადგენთ თურქეთიდან მიღებულ მასალებს, თურქეთის პროკურატურიდან მიღებულ მასალებს, დაცვის მხარე და შესაბამისი ნებისმიერი დაინტერესებული პირი წარადგენს მის ხელთ არსებულ მასალებს. სასამართლო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ხსენებული პიროვნება არ არის საქართველოს პროკურატურის ბრალდებული. აქ საუბარი არის ექსტრადირების პროცესზე, მიღებული თურქეთის პროკურატურიდან მიღებული მტკიცებულებების და სისხლის სამართლის საქმის მასალების საფუძველზე. სისხლის სამართლის საერთაშორისო თანამშრომლობის კანონით გათვალისწინებულ ფარგლებში ხდება ეს პროცედურები და ტარდება ეს პროცედურები.